ზუგდიდში გამსახურდიას გამზირზე არსებულ სკვერში 26 მარტს დაახლოებით 14 საათზე ახალი ლიდერების ინიციატივის მიერ მოხდა 10-ზე მეტი პირის შეკრება, რითაც დაირღვა საქართველოს მთავრობის 2020 წლის 23 მარტის 191 დადგენილების მეხუთე მოხლე. ასევე საქართველოს პრეზიდენტის 2020 წლის 21 მარტის პირველი დეკრეტის მერვე მუხლის პირველი პუნქტი, რაც ითვალისწინებს 15000 ლარის ოდენობით ჯარიმას. More than 10 people gathered in the Zugdidi Square. Goodbye. Goodbye.